ბრუნდებით სტუდიაში რეკლამის შემდეგ და მე მინდა ბატონო ნოდარ მოგმართოთ შეკითხვით. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ორსულობა თავდება მშობიარობით და მშობიარობითაც შეიძლება დამთავრდეს ორსულობა და შეიძლება დამთავრდეს საკეისრო კვეთით. თანამედროვე მიდგომებით, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, დაცდიდი ტაქტიკა ნიშნავს იმას, რომ ხშირად შეიძლება ჩვენ 18 საათიც მოგვიწევს ლოდინი, ვიდრე ფიზიოლოგიური გზით დამთავრდება მშობიარობა. მე ვიცი, რომ თქვენ ორივეს დღეს გაქვთ იმის უფლება, თქვენი პროფესიონალიზმიდან და თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, დამაში ვერავინ ვერ დაგძრახავთ, შეგიძლიათ ისედაც გააფორმოთ და შეგუთოთ ეს ყველაფერი, რომ ყველა მშობიარობა დაამთავროთ საკეისრო კვეთით. იმიტომ რომ ეს არის 15 წუთიანი манипуляция, ორივეს იდეალურად გამოგდეთ საკეისრო კვეთა. პრობლემა გექნება ასე ვთქვათ, ერთი შეხედვით ალბათ ძალიან მინიმალური, 15 წუთში დაამთავრეთ ამ პროცესს, გეყოლებათ ჯანმრთელი ბავშვი, ჯანმრთელი ქალი და მშვიდად წახვალთ სახლში და არ იქნებით 18 საათი. აი რა არის ის პროფესიონალური მომენტი, აი ეს განმაპირობებელი რა არის, აი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რასაც ახლა ვერ ვასახელებ, რომ თქვენ არ გაძლევთ საშუალებას, რომ იმ დროს, რადგან არ არის საჭირო გააკეთოთ საკეისრო კვეთა, არ აკეთებთ საკეისრო კვეთას და ყოველთვის ცდილობთ, რომ მაქსიმალურად ფიზიოლოგიური ორსულობა დამთავრდეს ფიზიოლოგიური მშობიარობით. რა არის ეს? კიდევ ერთხელ გავუსვავ ხაზს და გავაგრძელებ თქვენ აზრს, რომ დღესდღეობით მიჩნეულია, რომ მშობიარობის პერიოდები დროის თვალსაზრისით არ არის ლიმიტირებული და არ არის აუცილებელი მშობიარობა დამთავრდეს 12 ან 14 საათში, შეიძლება მშობიარობა გახანგრძლივდეს. ამას ზოგადად შეიძლება სამშობიარო მოქმედების სისუსტე განაპირობებდეს, მაგრამ არ ნიშნავს სამშობიარო მოქმედების სისუსტე აუცილებლად საკეისრო კვეთით შემთხვევის დამთავრებას. რასაკვირველია, თითოეულ პრობლემას გაჩენილს მშობიარობის პროცესში ჭირდება შესაბამისი ნაბიჯი, იმ კონსერვატიული ღონისძიებების გამოყენება და იმ რესურსის გამოყენება, რასაც კონსერვატიზმი ქვია და ფიზიოლოგიურად, ანუ ბუნებრივი გზით მშობიარობის მართვის დიდი სურვილი. მინდა გითხრათ, რომ სწორედ ბუნებრივი გზით დამთავრებული მშობიარობა, თუნდაც გახანგრძლივებული, რომელსაც ჯანმრთელი ახალშობილის და დედის ჯანმრთელად შემდგომში მელოგინე ქალის ჯანმრთელად გაწერა მოყვება სამშობიაროდან ყველაზე დიდი მორალური კმაყოფილება და ის პროფესიონალური კმაყოფილება სწორედ აი ესეთ შემთხვევებს მოაქვს, რამე თუ თქვენ გიბრძანეთ, რომ ძალიან მარტივად შეიძლება გააკეთდეს საკეისრო, 15 წუთში მიიღო გადაწყვეტილება, დღეს საკეისრო კვეთის ტექნიკაც, მეთოდებიც, საშუალებებიც, როგორც გაუტკივარების, ასევე საკერავი მასალის ხარისხიც მკვეთრად არის გაუმჯობესებული წინა წლებთან შედარებით, მაგრამ რაც არ უნდა კარგად გააკეთდეს საკეისრო კვეთა, ჩვენ ვერ გავექცევით საკეისრო კვეთის გართულების პროცენტს. ეს ხდება საქართველოშიც, ეს მოხდება მოწინავე ქვეყნებშიც. ეს არის ის გართულებები, რომლებიც უფრო ხშირად ახლავს საკეისრო კვეთას, ვიდრე ბუნებრივი გზით მშობიარობას. ამას კერძოდ ეს არის ინფექციური გართულებები, ეს არის საკეისრო კვეთის პროცესში მეზობელი ორგანოების დაზიანება, რისგანაც არ ვართ დაზღვეული. ეს რასაკვირველია, საკმაოდ იშვიათ შემთხვევებშია, მაგრამ არის შარდის ბუშტის დაზიანება. ოპერაციის შემდგომ პერიოდში ნაწლავების უმოქმედობა, ანუ ეგრეთ ნაწლავების გაუვალობა, ეს არის თრომბოემბოლიზმის მომატებული რისკი საკეისრო კვეთის შემთხვევაში. ეს არის ჰისტერექტომია, ანუ საშვილოსნოს ამოკვეთის უფრო მეტი სიხშირე საკეისრო კვეთის დროს, ვიდრე ბუნებრივი გზით მშობიარობის შემდეგ. ეს არის საკეისრო კვეთის შემდგომ რეაბილიტაციის უფრო ხანგრძლივი პერიოდი. ასევე განმეორებითი ჰოსპიტალიზაციის უფრო მაღალი ალბათობა საკეისრო კვეთის შემდგომ. და ამასთან ახლავს ასევე შორეული შედეგებიც, ანუ ჩვენ ყოველთვის ვფიქრობთ ქალის შემდგომ რეპროდუქციულ გეგმებზე, ანუ შემდეგ ორსულობაზე. საკეისრო კვეთის შემთხვევაში შემდეგი ორსულობის დროს იმატებს სიხშირე პლაცენტის არანორმალური მდებარეობის, ანუ გასაგებენაზე რო ვთქვათ, არასწორი მიმაგრების, ან ჩაზრდის პლაცენტის საშვილოსნოს კუნთოვან ქსოვილში, ან წინ მდებარეობის.
იმატებს ნაადრევი მშობიარობის სიხშირე და მთელი რიგი სხვა პრობლემები. შესაბამისად, ხშირ შემთხვევაში ჩვენ ასეთ ქალბატონს უზღუდავთ მრავალშვილიანობას, ანუ ის ქალბატონი, რომელიც გეგმავს მრავალი შვილის სკოლას, რასაკვირველია, უნდა მოერიდოს საკეისრო კვეთის გაკეთებას, თუ არ არის ეს სასწავლებლად აუცილებელი. ეხლა ჩვენ მე სურვილი მაქვს ისე არ გამოგვივიდეს, რომ რამენაირად დავაკნინოთ საკეისრო კვეთის მნიშვნელობა, იმიტომ რომ ყველა მომუშავე, პრაქტიკულად მომუშავე მეანმა იცის, რომ ეს არის დედისა და ნაყოფის სიცოცხლის შენარჩუნების უნიკალური ოპერაცია, როდესაც ეს სასწავლებლად აუცილებელია და არსებობს სხვა პირობა არ არსებობს თუ არა საკეისრო კვეთით შემთხვევის დასრულების. სწორედ ეს არის საკეისრო კვეთის არსი, თუმცა არის მთელი რიგი პირობები, მდგომარეობები, როცა საკეისრო კვეთა გეგმიურადაც შეიძლება გაკეთდეს. ეს არის სხვადასხვა პრობლემები, ქალის ჯანმრთელობის შეიძლება სულაც ორსულობასთან არ იყოს კავშირში, ვთქვათ, ექსტრაგენიტალური პრობლემები და ასე შემდეგ. აქვე აღნიშნვის ღირსია, რომ თვითონ უნდა აღინიშნოს, რომ მშობიარობის დაწყებას განაპირობებს მუცლად ყოფილი ნაყოფი. ის გარკვეული ჰორმონებით უკვე მომწიფებული და ინფორმაცია მიღებული ნაყოფი გადაწყვეტს, რომ მოევლინოს ამ ქვეყანას. აი ამ მშობიარობის პროცესში მშობიარე ქალის ორგანიზმში გამოიყოფა მთელი რიგი ისეთი სტრესული ჰორმონები, რომელიც ბუნებრივად ამწიფებს ნაყოფის ფილტრებს და შესაბამისად ეგრეთ წოდებული რესპირატორული დისტრეს სინდრომის ალბათობა ბუნებრივი გზით მშობიარობის დამთავრებისას ახალშობილებში ბევრად ნაკლებია, ვიდრე საკეისრო კვეთის შემთხვევაში თუ ის გაკეთებულია სამშობიარო მოქმედების დაწყებამდე. აი ეს გახლავთ. ამას გარდა თვითონ სამშობიარო არხში მშობიარის გავლისას ის კავშირშია მთელ რიგ იმუნომასტიმულირებელ ბაქტერიებთან, რაც შემდგომში ამ ახალშობილის იმუნური რეაქციის ჩამოყალიბებას და მის სრულფასოვნებას განაპირობებს. მთელი რიგი ფაქტორებია, რაც ბუნებრივი გზით გზაც განაპირობებს აი ბავშვის ადაპტაციას, გასაკვირველია. მთელი რიგი მომენტები, რაც უდაოდ ბუნებრივი გზით მშობიარობის უპირატესობას უსვავს ხაზს, როდესაც ამის რესურსი არსებობს და კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას არც დედის, არც ახალშობილის საჭიროა, მე ვფიქრობ, ექიმის კეთილსინდისიერება და განათლება. ხო მართალია? გეთანხმებით. ექიმის მიდგომა იყოს აი ისეთი, როგორც ახლა თქვენ ბრძანეთ. და ამავდროულად მე ვფიქრობ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქალის ინფორმირებულობასაც, არა ბატონო მამუკამ, ანუ დაიცოდეს რა უპირატესობები გააჩნია ფიზიოლოგიურ მშობიარობას და აი ვთქვათ, ძალიან კარგად ჩამოაყალიბა ბატონო მამის შესახებ და რა ნაკლოვანება გააჩნია საკეისრო კვეთას. ამიტომ ეს მოდური არ უნდა გახდეს, ვთქვათ, იმის გამო, რომ ქალს არ ეტყინოს და იმისათვის, რომ ქალი არ შეწუხდეს, ამიტომ მან არ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება საკეისრო კვეთის სასარგებლოდ. ასე ბრძანდებით. იცით რა, ის რომ ქალს სრული წარმოდგენა აქვს და მის პარტნიორს მშობიარობაზე როგორ უნდა წარიმართოს, ეს მისთვის სიახლე კი არ უნდა იყოს, ტკივილები რო დაეწყება, უიეს რა დამემართა. მან უნდა იცოდეს, როგორ მიდის ეს მშობიარობა, რა ფაზებს მოიცავს და შესაბამისად რითი მოხდეს მის შიშის ფაქტორის, თუნდაც ტკივილის წინააღმდეგ. რითი მოხდეს ამ ფაქტორის გაუნებელყოფა, ნიველირება, რომ ეს შიში აღარ კონდეს. ეშინია ტკივილის, მაშინ შევთავაზოთ ტკივილის მართვა. არსებობს გაუტკივარების მეთოდები, ეპიდურალური გაუტკივარე, ინტრავენური გაუტკივარება, რომლითაც წარმოდგენა მშობიარობამდე უნდა კონდეს. ნებისმიერ ჩარევას, ნებისმიერ ინტერვენციას, როგორც დადებითი კომფორტი, დედის კომფორტი, რომ ტკივილი არ აქვს, ასევე უარყოფითი მხარეები აქვს. იგივე ეპიდურალური გაუტკივარების დროს მშობიარობის მეორე პერიოდის გახანგრძლივება. ამის გამო ოქსიტოცინის, ანუ საშუალო შეკუმშვების გამაძლიერებელი ნივთიერების გადასხმის აუცილებლობა, ამის გამო ნაყოფის მუდმივი ელექტრონული მონიტორინგის აუცილებლობა, რასაც შეიძლება ოქსიტოცინის და საშუალო შეკუმშვების გამაძლიერების საშუალებებს ნაყოფის დისტრესი მოყვეს, ანუ ნაყოფის გულისხმის გაუარესება, რასაც შეიძლება მშობიარობის ვაგინალური დასრულებისათვის სათანადო ოპერაციების, ვაკუუმ ექსტრაქციის ან მასების გამოყენება მოყვეს. უნდა იცოდეს, შეწონოს
ეს კომფორტი უღირს ამ გართულებებად თუ არ უღირს. ამაზე უნდა გქონდეს სრული ინფორმაცია. ის კი არა რომ შემოდის ბლოკში და აი ტკივილები დამიწყო და საგეს რო გამიკეთეთ. ან ტკივილები დამიწყო და მოდი ახლა ვცადოთ გაუტკივარება, გამიკეთეთ ნემსი. რა გაუტკივარება უნდა შევთავაზოთ, ეს ყველაფერი უნდა იცოდეს. ქალმა ექსტრემალურ სიტუაციაში არ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ამ ექსტრემალურ სიტუაციაში მიღებული გადაწყვეტილება ხშირად მცდარია, არასწორია და იმ აფექტის მდგომარეობაში მყოფი ქალისათვის ძნელია აუხსნა ეს ბიომექანიზმი გაუტკივარების, მშობიარობის, რას რა უნდა მოყვეს და შესაბამისად გადაწყვეტილებაც რა თქმა უნდა არადეკვატური იქნება და აქედან გამომდინარე სამშობიარო დარბაზში განათლებული წყვილი უნდა შევიდეს. ქალი, რომელსაც სრული ინფორმაცია ექნება, რითი არის კარგი ფიზიოლოგიური მშობიარობა, რითი არის ცუდი საკესო კვეთა ან კარგი, როგორ უნდა დაეხმაროს ის თავის თავს, როგორ უნდა დაეხმაროს ბავშვს როგორ მიხედოს და შესაბამისად ეს ყველაფერი ისევ და ის უბრუნები საწყის წერტის, რომ განათლებული უნდა შევიდეს, უკვე უნდა იცოდეს რისთვის მიდის სამშობიაროში. თუმცა გაუტკივარება უშუალოდ რაიმე ზიანს აყენებს, როგორც მშობიარეს ასევე ნაყოფს. ზიანს არ აყენებს ნაყოფს და რა თქმა უნდა ზიანს რო აყენებდეს, ეს არ იქნება ასე ფართოდ გავრცელებული მთელ მსოფლიოში. მაგრამ რიგი გართულებებისა, როგორც ეხან მოგახსენეთ, შეიძლება გქონდეს მშობიარობის მსვლელობაში. კერძოდ ეს როგორც ვთქვით, მშობიარობის გახანძილება ნაყოფის მუდმივი ელექტრონული მონიტორინგის აუცილებლობის გამო ქალის გადაადგილების შეზღუდვა ქალი უნდა იწვეს და მონიტორინგი ისე ტარდებოდეს. შემდგომში იგივე ოქსიტოცინის, ანუ საშუალო შეკუმშვების გამაძლიერებელი ნივთიერების გამოყენება, რაც საშუალო შეკუმშვებს აძლიერებს. ხშირად მშობიარობის მეორე პერიოდი, როგორც ბატონოდარმა ბრძანა, ჭინთვების პერიოდი ხანძლივდება, რამაც შეიძლება ნაყოფის სტრესი გამოიწვიოს, გულისების ცვლილება და მოსამშობიარებელი ოპერაციული ტექნიკის გამოყენებაც გახდეს საჭირო. ანუ ამ манипуляციაზე ქალი უკვე მიზანმიმართულად განათლებით უნდა მიუდგეს, რომ იცის, რომ ეს შეიძლება განვითარდეს. კონსტიტუციებს მე გამიგია მაგალითად გაუტკივარების შედეგად რა გარკვეული პერიოდი წელის ტკივილი ახასიათებს ხოლმე ქალებს ასე. ეს ხშირად მაგასთან არ არის დაკავშირებული ორსულობის დროს ქალის უმოძრაობის, ფიზიკური აქტივობის შემცირების და თვითონ ხერხემლის და წელის ტკივილი არ არის დაკავშირებული და ამასთან უფრო სხვა მექანიზმები მათ ჩართული და მოდი ეს შემდგომი პერიოდსაც გადავდეთ, იმიტომ რომ ეს მითია, რა თქმა უნდა, თავისი რაც ბრალეულა უძღვის ჩარევას, თუნდაც იგივე ეპიდემიოლოგიურ გაუტკივარებას, ის თავისი დავუტოვოთ და ზედმეტებს თუ გადავაბრალებთ. ვიდრე ორსულობის განსაკუთრებულ საშიშ ნიშნებზე გადავალთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რომ ყოველთვის შეიძლება ყველა ფიზიოლოგიურად მიმდინარე მშობიარობის პროცესი უცებ შეიძლება გართულდეს. ამავდროულად ყველა ფიზიოლოგიური ორსულობა შეიძლება ბოლოში გავირთულდეს რაიმე განსაკუთრებულად საშიში ნიშნებით და ვიდრე ამ საკითხზე ჩვენ ვისაუბრებთ, ასეთ მშობიარობის ორგვარ დამთავრებაზე, საკეისრო კვეთით დამთავრებაზე და მშობიარობის ფიზიოლოგიურად მშობიარობის დამთავრების დროს, აი რა განსხვავება ახალშობილობის პერიოდში თქვენ მოისმინეთ მიანების შეხედულება ფიზიოლოგიური მშობიარობის უპირატესობის შესახებ ქალისათვის. აი ბავშვთან დაკავშირებით რას მოგახსენებთ? მოგახსენებთ ბატონმა ანოდარმა და აბსოლუტურად ვითარხმობები, რომ ყველა გართულება, უმეტესობა გართულებების თან ახლავს როგორც წესი საკეისრო კვეთას, ანუ სტატისტიკურად იზრდება მათი სიხშირე. გართულების სიხშირე. ეს არის პირველ რიგში რესპირატორული დისტრეს სინდრომი, რომელიც ფილტვებში სითხის გამოდევნის შეფერხება ხდება საკეისრო კვეთისას, განსხვავებით ბუნებრივი მშობიარობისაგან, უფრო მეტი მოცულობის სითხე რჩება ახალშობილის ფილტვში და ამას ტრანზიტორული დახიფნული და სხვადასხვა გართულებები შეიძლება მოყვეს ფილტვის მხრივ. ასევე ცნობილი გახდა უკვე წინა საუკუნეში, რომ ახალშობილის ტვინი გამოყოფს ენდორფინებს და ინტერლეიკინებს, რომლებიც თვით გამოუტკივარებელია და ძალიან უიოლებს მას ადაპტაციური პერიოდის გავლას, რაც ბუნებრივია საკეისრო კვეთის დროს არ ხდება, ის 15 წუთში მთავრდება, როგორც ვთქვით, განსხვავებით 18 საათიანი სტრესული პერიოდისა, რომელიც მას ამ სტრესული ჰორმონების გამომუშავებაში და თვით გამოუტკივარებელი ნივთიერებების გამომუშავებაში ეხმარება და უამრავი სხვა პროცესები, იგივე კანის მოთესვა, იგივე ახალშობილის
თავის ქალას კონფიგურაცია, რომელიც ამ გამაუწყებელი ნივთიერებების გამოყოფას უწყობს ხელს, ეს ყველაფერი მას ეხმარება ადაპტაციური პერიოდის გავლაში, იმიტომ რომ ახალშობილისთვის მოიხსენებათ უდიდესი სტრესია ცალკე ორგანიზმად არსებობა. ის არის გედის განუყოფელი ნაწილი, მას არ ჭირდება სუნთქვა, ჭამა, არ აწუხებს სინათლე, არ აწუხებს სითბური სტრესი, არ აწუხებს გარემოში მყოფი ბაქტერიები, ის იდეალურად სტერილურ გარემოშია, სითხეშია, ხახუნის ძალა არ აწუხებს, ანუ იმყოფება ასე ვთქვათ ბჭყალებში ამ ქვეყნიურ სამოთხეში. ამაზე კომფორტული პერიოდი ადამიანის ცხოვრებაში არ აქვს. ხომ არის იდეალურ კომფორტში და დაცული ყველაზე ახლობელი ადამიანის ორგანიზმში, ეს რომ ჩამოყალიბებას ეს მისთვის უდიდესი სტრესია და ბუნებრივია აუცილებელია მოხდეს ის ბუნებრივი გზით, რომელიც ბუნებამ დააწესა. ძალიან დიდი მადლობა. გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური ასპექტები. საკეისრო კვეთით მიღებული ახალშობილებისა, თუმცა ჩვენ ერთ დიდ ცალკე გადაცემას მივუძვნით საკეისრო კვეთის ყველა პლუს მინუს, ვთქვათ, ყველა ღირსებას და ყველა ნაკს. მე ვეთანხმები ჩემს კოლეგას ბატონ ნოდარს, რომ საკეისრო კვეთის ოპერაციის დაკლინება არ შეიძლება, იმიტომ რომ არსებობს სიტუაცია, რომელიც დროსაც ის ერთადერთი გამოსავალია ქალისა და ბავშვის გადარჩენისათვის. ამიტომ მოდი გადავიდეთ პირდაპირ, რა ნიშნებია ის საგანგაშო ნიშნები მშობიარობის დროს, გნებავთ ორსულობის დროს, რომლის დროსაც სასწრაფოდ ქალმა უნდა მიმართოს დაწესებულებას ან დაუკავშირდეს თავის მკურნალ ექიმს. ბატონ ნოდარ. აქ ალბათ უნდა აღინიშნოს, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული ორსულობის დროს ეგრეთ წოდებული დისკომფორტი, რასაც ქალბატონი განიცდის. ვთქვათ, იგივე მზარდი ნაყოფით გამოწვეული და იგივე ჰორმონალური ცვლილებებით გამოწვეული პრობლემებით, რომელიც და ეს დისკომფორტი ხშირად გარკვეული ცხოვრების წესის ცვლილებით ან კვების რეჟიმის ცვლილებით შესაძლოა ექიმის რჩევით, რასაკვირველია, მოხდეს ამის დარეგულირება. ეს არის დისკომფორტი, რაც შეიძლება ნებისმიერ ორსულს ჰქონდეს, მოკლედ მოგახსენებთ, რომ ეს არის, თქვათ, იგივე გუნება განწყობის ცვლილებები, ეს არის, თქვათ, სიმძიმის შეგრძნება მკერდის არეში, ეს არის გულძმარვა, გულისრევა, ხშირად ყაბზობა ან სხვა მთელი რიგი პრობლემები. ხშირი შარდვა, ფეხების ტკივილი, დაჭიმულობა ქვემო კიდურების არეში და ასე შემდეგ. მაგრამ ამას გარდა არსებობს მთელი რიგი ის საკმაოდ საყურადღებო, შეიძლება ითქვას საგანგაშო ნიშნები, რაც ყველა ორსულმა უნდა იცოდეს იმისათვის, რომ მიმართოს დროულად ექიმს, მიმართოს დროულად იმ სამედიცინო დაწესებულებას, ვთქვათ, სადაც ის იმყოფება აღრიცხვაზე თუ აპირებს მშობიარობას. პირველ რიგში ალბათ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არის ძლიერი უჩვეულო ტკივილი მუცლის არეში, საშვილოსნო საპროექციო არეში, ან მუდმივი ხასიათის, ან შეტევითი ხასიათი, შეიძლება ამას გარკვეული ლოკალური ხასიათი ჰქონდეს. რაც ხშირად პლაცენტის ნაადრევი აშრევებით არის ხოლმე გამოწვეული. არის ჭარბი სისხლიანი გამონადენი საშოდან, რაც ცდება ნორმის ფარგლებს. ყურადსაღებია ისიც, რომ ძალიან ყურადღება მისაქცევია თავის ტკივილი, ძლიერი თავბრუსხვევა, მხედველობის გაორება, დაბინდვა, ეს ის ნიშნებია, რომელიც არტერიული წნევის მომატებას ახლავს თან და საკმაოდ საყურადღებო და საგანგაშო ორსულობის მიმდინარეობისას. ძალიან მნიშვნელოვანია დაკვირვება ნაყოფის მოძრაობაზე, მის სიხშირეზე, ინტენსივობაზე, თუ შენელებულია, შემცირებულია ნაყოფის მოძრაობა ნორმასთან შედარებით, ან საერთოდ ვერ გრძნობს რაღაც პერიოდის განმავლობაში ორსული ქალბატონი. ნაყოფის მოძრაობას რასაკვირველია დროულად უნდა მიმართოს მან მის ექიმს და სამშობიარო კლინიკას. ეს გახლავთ ტემპერატურის მომატება ორსულობის დროს, რაც გარკვეული ინფექციის, ეს საშვილოსნოდან თუ სხვა ორგანოდან გამოწვეული ინფექციის ნიშანი შეიძლება იყოს და შესაბამისად ნაადრევი მშობიარობის რისკი შეიძლება გახდეს. ეს ის ძირითადი საგანგაშო ნიშნებია, რაც სასურველია და აუცილებელიც არის, რომ ყველა ორსულმა იცოდეს იმისათვის, რომ დროულად მოხდეს კავშირი
და დროულად მოხდეს ამ პრობლემების ლიკვიდაცია. დიდი მადლობა. ბატონო მამუკა, აი უშუალოდ მშობიარობის დროს, როდესაც მიმდინარეობს თქვენ მიყავთ და მართავთ ფიზიოლოგიურ მშობიარობას, აი რა ნიშნების, რა განმაპირობებელი რა არის ის მიზეზები, რომლის დროსაც ფიზიოლოგიურად მიმდინარეობს მშობიარობის დამთავრება გიწევთ საკენსრო კვეთით. რა შეიძლება მოხდეს? და ჩვენ ყოველთვის ვიცით, რომ არ არსებობს გარანტია იმისა, რომ ფიზიოლოგიურად მართავ მშობიარობას და ის აუცილებლად დამთავრდება მშობიარობით. პირველ რიგში ეს ჩვენი აუდიტორიისათვის უბრალოდ შიშის მომგვრელი არ უნდა იყოს. პაციენტი არ უნდა ამჩნევდეს ექიმს, რომ რაღაც განსაკუთრებული ხდება. პაციენტმა რა თქმა უნდა მიიღოს ინფორმაცია რაღაც გადაწყვეტილების შესახებ, მაგრამ ექიმმა ყოველთვის უნდა შეენარჩუნოს სიდინჯე, შეენარჩუნოს ის გადაწყვეტილების ჯანსაღი მიღების უნარი, რომ თითოეულ შემთხვევაში სწორი გადაწყვეტილება მიიღოს ყოველგვარი ემოციის და ზედმეტი გავლენის გარეშე და მშობიარეს სწორედ განუმარტოს. რა ხდება იმ კონკრეტულ შემთხვევაში და რატომ შეიძლება შეიცვალოს ბუნებრივი გზებით მიმდინარე მშობიარობა საკენსრო კვეთით. ეს მიზეზები შეიძლება იყოს როგორც ნაყოფის მხრივი, ასე დედის მხრივი. პირველ რიგში ნაყოფის მხრივ ცვლილებებს ნაყოფის დისტრესის, ანუ გულისცემის სიხშირის შეცვლა გამოხდება გადაწყვეტილების მიღება საკენსრო კვეთაზე, როდესაც ნაყოფის გულისცემის მონიტორინგით, ანუ გარიგანი ელექტრული მონიტორინგთან გულისცემის მოსმენის შედეგად ხდება ნაყოფის ამ გულისცემის სიხშირის ცვლილება. ეს საუბარია გახანგრძლივებულ ტახიკარდიაზე, ანუ გულისცემის სიხშირის ცვლილება 180 და ზემოთ, ან ნაყოფის გულისცემის სიხშირის ცვლილება 100 დარტყმა და მის ქვემოთ. ბრადიკარდია. არის აგრეთვე დიდი მდგომარეობები, როდესაც მდგომარეობა უარესდება მშობიარობაში, საუბარი არის მისი ჰემოდინამიკის ცვლილებების შესახებ. ეს არის შეიძლება იყოს ადგილი ქონდეს არტერიულ მომატებას, როდესაც მშობიარე ბუნებრივი სამშობიარო გზებით მშობიარობს მსუბუქი პრეეკლამსიის ან თუნდაც მძიმე პრეეკლამსიის ფონზე და ამ დროს ვითარდება არტერიულ წნევის კრიტიკული მომატება. რა ნიშნულია ეს, ასე ვთქვათ? მძიმე პრეეკლამსია ითვლება 160-105 მმ ვერცხლის სვეტზე, როცა არის მეტი, უკვე მძიმე პრეეკლამსიად ხასიათდება. გარდა ამისა შეიძლება გამოეხატოს მხედრობის დაბინდვა, ტკივილი ეპიგასტრიუმის არეში, ჩივილები, რომლებიც პრეეკლამსიის დამძიმებას მიუთითებს. აგრეთვე ექსტრემალურ სიტუაციაში შეიძლება წარმოიშვას საშოდად არაბუნებრივად ჭარბი სისხლიანი გამონადენის შემთხვევაში. შეიძლება ეს სისხლიანი გამონადენი უმნიშვნელო იყო და როგორც ბატონმა ნოდარმა წეხან ახსენა, პირველი სიმპტომი, საშიშის სიმპტომი, ეს ტკივილი, უჩვეულოდ ძლიერი ტკივილი მუცლის არეში, რაც პლაცენტის ნაადრევ აცლას უკავშირდება და ამ შემთხვევაში უმწიფარი სამშობიარო გზების პირობებში მშობიაროს სათვისა და ნაყოფისათვის, ძირითადად ნაყოფისათვის გაწეული დახმარება სწორედ სასწრაფო პირობებში შეტანებული საკენსრო კვეთა გამოდგეს მხოლოდ, როდესაც ნაყოფის გულისცემა იცვლება სწორედ ამ პლაცენტის აცლის გამო. კიბლარის გამოვარდნადაც მინდა რომ რა თქმა უნდა, არსებობს ასეთი იშვიათი შემთხვევებიც, იშვიათი პათოლოგია, როდესაც მშობიარობის ცვლილობაში შეიძლება მოხდეს ნაყოფის ნაწევართა განლაგების დარღვევა, როდესაც ადგილი აქვს მრავალწყლიანობას, როდესაც მრავალნაყოფიანი ნორსულობა, ნაყოფის არასწორი მდებარეობა, ამ შემთხვევაში შეიძლება დაწყებულ სამშობლო მოქმედების ფონზე განვითარდეს ჭიპლარის ან წვრილი ნაწილების გამოვარდნა, რაც აგრეთვე სასწრაფო საკენსრო კვეთით დასრულების მიზეზი გახდეს. ისევ და ისევ უბრუნდები ჩვენ პარდოგრამით. მომენტალურად შეიძლება დაიკარგოს ნაყოფი, აი ამ დროს თუ სწრაფად თავი ხდება რეაგირება. აგრეთვე მშობიარობის კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც შეიძლება გადავიდეთ ბუნებრივი გზებით მშობიარობიდან საკენსრო კვეთაზე, ეს არის მშობიარობის არასრულყოფილი, არა პროგრესირებადი წინსვლა, ანუ ყელის გახსნის არასრულყოფილი დინამიკა, რასაც ისევ და ისევ პარდოგრამის საშუალებით აფასებს ექიმი. დროულად უნდა დაისვას საკენსრო კვეთის შესახებ, თუ საშუალო ყელის გახსნის დინამიკა არ ჯდება იმ ნორმალურ გრაფიკში, მაშინ დროულად დავსვათ ეს საკითხი, იმიტომ რომ მშობიარობის უაზრო გახანგრძლივება თუ ეს ტკივილები არ იწვევს
მშობიარობის პროგრესირებას მოყვეს ნაყოფის დისტრესი, ნაყოფის საკმაოდ მძიმე მდგომარეობა, რაც მე ჩვენ ნეონატოლოგებს საკმაოდ მძიმე ტვირთად აწევთ. ყველაზე ხშირი გართულება და ყველაზე ცუდი გამოსავლის მატარებელი თქვა გართულება გახლავთ. ბატონო მამუკა, ჩვენ სტუმრად გვყავს ორსული, ძალიან საინტერესო და არაჩვეულებრივი. მე მგონი დავავალეთ კიდე ჩვენგან გადაცემის სრულობაში ამ ხანგრძლივად ძალიან საინტერესო. არა, მან მიიღოს ძალიან დიდი ინფორმაცია, მე ვფიქრობ და შიში განათლებულ ადამიანს შიში არ აქვს, ძალიან სწორად აფასებს დარწმუნებული ვარ მდგომარეობას. მე როგორც ვიცი, როგორც მან მოგვახსენა, უკვე 10 ეხოსკოპია აქვს, თუ 10 თუ 5 ეხოსკოპია, 5 ეხოსკოპია აი ამ 10 ვიზიტის განმავლობაში, ხო როგორც თქვენ მოგვახსენეთ. და საოცარი შემთხვევაა, მინდა გითხრათ, რომ იყო ნაყოფი, ესე იგი, თავის წინდებარეობით და როგორც ახლა თვითონ მოგვახსენა, არის ახლა ჯდომით. მოდი ახლა აქაც ძალიან შეიცვალა მიდგომები, ხო? ადრე ითვლებოდა, რომ თქვა ჯდომით მშობიარობის დროს არასოდეს ეს ყველა შემთხვევაში. რას ურჩევდით? რა შემთხვევაში უნდა დასრულდეს ფიზიოლოგიური მშობიარობით, რა შემთხვევაში უნდა გაკეთდეს საკეისრო კვეთა? თუ შეიძლება თქვენი მოსაზრებები მოგვახსენეთ, ბატონო და ბატონო მამუკა, ჯერ-ჯერ თითოეული თქვენთაგანის მოსაზრება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. კონკრეტულ შემთხვევაში შესახებ კონკრეტულ მოსაზრებებს. აი კონკრეტულ შემთხვევაში ვილაპარაკებ. ერთ მნიშვნელოვნად თქმა, იმიტომ რომ ამ წუთში რაღაც ბევრი ფაქტორია, რაც განაპირობებს. განვიხილოთ, იმიტომ რომ კონკრეტული შემთხვევა ჩვენ არ ვიცით, ნაყოფის ზონა არ ვიცით. მენჯით წიმდებარეობა კიდე თავის ქვესახეობები აქვს. არის ჯდომით წიმდებარეობა, არის სუფთა ჯდომით, როდესაც დუნდულოებია მხოლოდ ხო წიმდებარე, არის შერეული ჯდომით წიმდებარეობა, როდესაც დუნდულოც არის და ნაყოფის ტერფიც არის, ტერფებით წიმდეს, ყველაფერი ერთიანდება მენჯით წიმდებარეობის კატეგორიაში. მენჯით წიმდებარეობა თავისთავად ცალსახად არ წარმოადგენს საკეისრო კვეთის ჩვენებას. საკეისრო კვეთა მოწოდებულია იმ შემთხვევებში, როცა ნაყოფის ზონა არის 2500 გრამზე ნაკლები ან 3600 გრამზე მეტი. აი ამ შემთხვევაში რასაკვირველია, ესეც გარეგანი გასინჯვის და დღესდღეობით უკვე ულტრაბგერითი კვლევის დიაგნოსტიკით, თუმცა ეს ორივე მეთოდი არ გახლავთ აბსოლუტურად ზუსტი, ორივეს აქვს ცდომა, ანუ პლუს მინუსი. აი დანარჩენ შემთხვევაში უკვე თუ ნაყოფის ზონა დიდია, იგეგმება ან კეთდება მშობიარობის პროცესში საკეისრო კვეთა იმისთვის, რომ ავიცილოთ თავიდან ნაყოფის ტრავმატიზმი, ასევე დედის ტრავმატიზმი, შემდგომ პირველ რიგში ნაყოფის ტრავმატიზმი, რაც დაკავშირებულია ხშირად, თქვათ იგივე თავის მომდევნო თავის გამოტანის გაძნელებასთან, ან ხელის გადავარდნასთან, ან შემდგომ უკვე აი იმ ნევროლოგიურ პრობლემებთან, რაც შეიძლება აღმოაჩნდეს ახალშობილს და აი დავესესხები ბატონ მამუკას გარკვეულ ტვირთად დააწვეს შემდგომ ნეონატოლოგიურ სამსახურს და აი სწორედ ეს ყველაფერი არის კონკრეტულ შემთხვევაში გასათვალისწინებელი. თქვენ შემთხვევაში ნაყოფის ზონა რამდენია? კანტონ არის 3 და 300, ანუ შეიძლება იყოს დიდად ფიზიოლოგიურად და მესამე მშობიარობა. იმის გათვალისწინებით, რომ თქვენთან მესამე მშობიარობაა, ესეც გარკვეულად განმაპირობებელია და ამ შემთხვევის ბუნებრივი გზით დამთავრების ერთ-ერთი წინაპირობა და პლუსია. და ნაყოფის სავარაუდო წონის გათვალისწინებით, რასაკვირველია, შესაძლებელია ბუნებრივი გზით მშობიარობის წარმართვა, მცდელობა, რასაკვირველია, თუმცა აქაც კიდევ აღნიშნავ, აბსოლუტური გარანტია იმისა, რომ ეს ყველაფერი ბუნებრივი გზით დამთავრდება. ჩვენ ამას როგორ ვისაუბრებთ? შესაძლებლობა, რომ უცებ მოტრიალდეს ნაყოფი, მაგალითად, სამშობიარო ტკივილების დაწყების დროს. ყოფილა შემთხვევები, რომ ჩვენ დაგვიგეგმია საკეისრო კვეთა მენჯის წინდებარეობის შემთხვევაში და მეორე დილით, როცა დაგვიწვენია წინა დღეს მენჯის წინდებარეობით, დილით აღმოჩნდა თავის წინდებარეობა და მოხსნა ხალი საკეისრო კვეთა. ეს ყველაფერი შესაძლებელია. როდის დაისვა ეს დიაგნოზი თქვენთან მენჯის წინდებარეობის? 3 დღის წინ. ანუ 39 კვირად. მანვე თავის წინდებარეობა, ხო? 31 კვირიდან 39 კვირამდე იყო ყოველდღე. რა თქმა უნდა, როდესაც დიაგნოზი ისმება 31 კვირაზე ჩატარებული ულტრაბგერითი კვლევით, ერთ-ერთი აზრი და მიზანი ის არის, რომ როდესაც ექიმი ეჭვს მიიტანს, რომ აქ ნაყოფის არასწორი მდებარეობაა, 31 კვირისათვის უნდა გაკეთდეს ეხოსკოპია, იმისაც რომ დადგენდეს თუ მენჯის წინდებარეობა თვლის რომ ექიმი ჩამოყალიბდა, უნდა გაკეთდეს ეხოსკოპია და შეფასდეს ნაყოფის გარეგანი მობრუნების შესაძლებლობა. ეს აღმოჩნდა, რომ დრამატულად ამცირებს საკეისრო კვეთების რისკს
როდესაც მეჯის წინდებარეობა ეს პათოლოგიასთან მოსაზღვრე მდგომარეობად ითვლებოდა. ასე რჩება დღეს. უნდა შეირჩეს კონტინგენტი, რომელიც სადაც შეუძლია რომ იმშობიაროს ბუნებრივი სამშობლოების გზებით. ამ დროს ეხოსკოპიური კვლევა ერთ-ერთი დამხმარე ჩვენთვის მიანებისათვის ტაქტიკის შერჩევაში ისაა, რომ უნდა ინახოს ნაყოფის თავის გაშლის ხარისხი. რამდენად გაშლილია თავი. ეს როგორც ბატონო დარბაზანა მშობიარობის პროცესში მომდენო თავის გამოტანის გაძნილებას, იწვევს. თავი თუ გაშლილია, ტექნიკურად ძნელდება მისი გამოტანა და აი ამ დროს არის მოგზოტვინის არეში ტრავმა, რაც შემდგომში ნაყოფის რთულ ნევროლოგიურ სტატუსს განაპირობებს. ასე რომ ნატიფი შერჩევა ჭირდება კონტინგენტს, რომელსაც გავუშვეთ ბუნებრივ მშობიარობაში. მინდა ჩვენს ორსულშია დაუსვა ასეთი შეკითხვა. თქვენ ძალიან რომ ორი შვილი გყავთ და მესამეს ახლა ელოდებით. რამდენი ხანი აჭმევდით ძუძუს საიმწინა ორ შვილს? ძუძუ ტიპება რამდენი პირველს აჭმევდი დაახლოებით 3 თვე, იმიტომ რომ ფიზიკურად არ მქონდა, თუმცა დიდი სურვილი მქონდა კიდევ რომ გავეგრძელო ბუნებრივი კვება, უბრალოდ არ მქონდა რძე. მეორე შვილს ვაწოვებდი 2 თვის განმავლობაში. გასაოცარი ამბავია, ქალბატონო ლიკა. ეხლა დაგვეხმარეთ თქვენ, რა შემთხვევაში შეიძლება ქალს შეეძლოს 3 თვის განმავლობაში ძუძუ ტიპება და 3 თვის შემდეგ უცებ არ ქონდეს რძე? ან 2 თვის განმავლობაში ხონდეს და უცებ თუ სწორად არის მართული ძუძუთიკვების ტექნიკა და პროცესი, როდესაც მეუბნებიან, რომ 1 თვეზე, 2 თვეზე შემიმცირდა ლაქტაცია, ან არ ქონდა, ან გამიშრერძე, სულ 2 კითხვას უსვავ. ან აჭმევდით საათობრივი რეჟიმით, ან აწევდით მატყუარა საწოვარას. ეს ორი მიზეზი სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ერთ-ერთი არ ქონდეს გამორიცხულია. სხვა შემთხვევაში გამორიცხულია ქალს არ ქონდეს ლაქტაცია. თუ ქალი ხშირად აჭმევს ძუძუს და თავისუფალი რეჟიმით მოთხოვნისამებრ, ყოველთვის არის ზუსტად იმ რაოდენობის ძე, რაც სჭირდება ახალშობილს. აღმოჩნდა, რომ არაორსულ ქალსაც კი შეიძლება ქონდეს ზუსტად იმ რაოდენობის ძე, რაც სჭირდება ახალშობილს, რომელიც სწოვს და ეს დადასტურებულია. ეხლა სამწუხაროდ გაახშირდა სამწუხაროდ არასწორიც თქვი ეს ისა სუროგატების შემთხვევები და არაორსული დედები, ბიოლოგიური დედები, რომლებიც ვერ ატარებენ ნაყოფს თავის მუცლით და უნდათ რომ რაიმე განსაკუთრებული მოვლის სფეროში ყავდეს თავის შვილები, ბოლო 3 თვე, საზღვარგარეთ რა თქმა უნდა, დედობის სკოლა ცოტა უფრო ისეთი ინტენსივობით უტარდებათ და მაღალ საფეხურზე აყვანილი და იქ ასწავლიან რომ უნდა იწოლონ ბოლო 3 თვე მოტილიუმის ჯგუფის პრეპარატსაც ნიშნავს რომ ის დიდ გადამწყვეტ ეფექტს არ ახდენს გავლენას ლაქტაციაზე უბრალოდ იწოლიან ყოველ 2 საათში და მოდიან შულთან ლაქტაციით და ისინიც ორსულად არ ყოფილა მე ამას ვამბობდი მანამდე სანამ სუროგაცია დაიწყებოდა საქართველოში და სამწუხაროდ არ მიჯერებდნენ ვარაორსულსაც შეიძლება ქონდეს ლაქტაცია და ამ ფაქტის მერე ეს ყველამ დაიჯერა მინდა გითხრათ რომ მოდიან ლაქტაციით და აჭმევენ თავის შვილს ძუძუს მე ჩემი კოლეგები დამეთანხმებიან ამას აქვს ელემენტარულად ძალიან მატერიალური საფუძველი ეს არის ჰორმონი პროლაქტინი რომელიც ძუძუს თვლის ხშირი გაღიზიანების შემთხვევაში არის ძალიან მაღალ ნიშნულზე და ეს განაპირობებს რძის პროდუქციას ორგანიზმში შესაბამისად თუ სწორად კვებავთ ბავშვს აუცილებლად გექნებათ რძე და მე ხშირად ჩემი სტუმარია სხვადასხვა განაცემებში რამდენჯერმე ქალბატონი კეთებანი იყო და მსაძედავანი იცის რომ ხშირად იმეორებს რომ რძე პროდუცირდება არა სარძებეჯერგვალში ანუ ძუძუში არამედ პროდუცირდება თავის ტვინში და აი ძალიან აქცენტით ეს რასაკვირველია გადატანით მნიშვნელობით აი ეს რა თქვა იმიტომ რომ თუ ქალს უნდა რომ კვებოს თავისი შვილი რძით მას აუცილებლად ეკნება რძე თუ ქალს აი რა წუთშიც იღებს დედა გადაწყვეტილებას რომ მას აღარ უნდა რომ კვებოს თავისი შვილი რძით იმ დღიდან მას აღარ შეიძლება აღარ კონდეს რძე და შემდეგ ამბობს კვალიფიცირება. რასაკვირველია. ექსკლუზიურად ძუძუთიკვება რეკომენდებულია 6 თვემდე და სხვა არაფრის მიცემა მანამდე საჭირო არ არის არც მაქსიმალური პერიოდი აი გამიგია მაგალითად 2 წლის ბავშვსაც. აი 2 წლამდე. მე ვამბობ ექსკლუზიურად, ან მხოლოდ ძუძუს სანამ ვაჭმევთ და 2 წლამდე რა თქმა უნდა სასწრაფო. იდეალურია 2 წლამდე ერთხელ მაინც აჭამოთ დღის განმავლობაში. რაღაც დესერტივით დაუტოვოთ. თუ გინდათ რომ იყოს აბსოლუტურად ჯანმრთელი და მის ფსიქოლოგიურ განვითარებაზე ის ახდენს ძალიან დიდ გავლენას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გაძლიერებული აქვს ბავშვი მე როგორც არა მარტო.
ძალიან ბევრი რამეზე ახდენს გავლენას იმუნიტეტზე, ნაწლავის ბიოფლორაზე, მის ინტელექტუალურ განვითარებაზე აუცილებლად, მის აქტივობაზე და ადეკვატურ განვითარებაზე ფსიქოემოციური და ყველა ძალიან სწორ ფსიქოემოციური განვითარებაზე. თქვენ ძალიან ბევრი პრობლემაა განსაკუთრებით ბიჭებში აი ბოლო პერიოდში. თუ გინდათ რომ ჩამოყალიბთ ეს ნამდვილ მამაკაცად და ეს ძლიერ მამაკაცად, ამას ძალიან დიდი განსაკუთრებით ვაჟებში ამ ზოზოთიკობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე ისევ ვუბრუნდები ჩემ კოლეგა გინეკოლოგებს და ჩვენ ჩამოვთვალეთ განსაკუთრებით საში ნიშნები ძალიან დეტალურად უშუალოდ ორსულობის პერიოდშიც და მშობიარობის დროსაც. მე მინდა გითხოთ, არის თუ არა აი ამ სიმპტომებიდან, ამ გამრთულებებიდან რომელიმეს ან ყველას ერთად თქვათ პრევენციის საშუალება ორსულობის პერიოდშიც და უშუალოდ მშობიარობის მართვის დროსაც. პრევენციის მეთოდები საკმაოდ საკამათო საკითხია დღესდღეობით, თუ მხედველობაში მივიღებთ მაგალითად პრეეკლამპსიას, რასაც ზოგადად ხალხში ტოქსიკოს უძახიან, ანუ ეს არტერიული წნევის მომატებას, შეშუპებას, შარდში ცილის გაჩენას. ეს გახლავთ ერთ-ერთი მძიმე გართულება ორსულობის, რასაც პრეეკლამპსია ქვია. არის მთელი რიგი შრომები, რომ მაგალითად ასპირინის მცირე დოზები, ვთქვათ, აკეთებს პრეეკლამპსიის განვითარების რისკის შემცირებას. თუმცა ნებისმიერ ორსულს გარკვეული რისკ ფაქტორების გარეშეც შეიძლება განუვითარდეს პრეეკლამპსია, რომელიც მხოლოდ ორსულობის დაავადებაა და არა ორსულ ქალებში ეს არ არსებობს ეს სინდრომი. და შეიძლება ნაადრევი მშობიარობის ნიშნებიც შეიძლება განუვითარდეს ნებისმიერ ორსულს. ანუ ეგრეთ წოდებული პრევენციის ნიშანი მე ვფიქრობ არის ის, რომ პირველივე პრობლემისას, პირველივე აი ნიშნებისას ჩვენ რაც ჩამოვთვალეთ, უნდა მიმართოს ექიმს, რომ დროულად დაიწყოს ამ პრობლემის აღმოფხვრა, მისი მკურნალობა, რამე თუ ყოველ შემთხვევაში ექიმის დანიშნულების გარეშე მედიკამენტის მიღება როგორც არა ორსულისთვის, ასევე ორსულისთვის შეუძლებელია. გასაგებია. ბატონო მამუკა, მე მინდა ასეთი შეკითხვით მოგმართოთ. ჩვენ ვისაუბრეთ გაუტკივარებაზე. მაგრამ ჩვენ არ გაგვივლია ხაზი, რომ ესე იგი ვიყენებთ თუ არ ვიყენებთ გაუტკივარებას, როდის არის უმჯობესი მიიღოს გადაწყვეტილება მშობიარობის დაწყების პროცესში? სანამ მშობიარობა დაიწყება, მანამდე უნდა კონდეს მიღებული გადაწყვეტილება, რომ იკეთებს ეპიდურალურ გაუტკივარებას. თუ არა და არა ბოლოში, როცა გაუძაბდება ტკივილები, ხო? ეს ბევრ ქვეყნებში, ბევრ განვითარებულ ქვეყნებში ეპიდურალური გაუტკივარება უშუალოდ მშობიარობის პროცესში რომ დაიწყება, შეიძლება არც გაიკეთონ. თუ ეს წინასწარ არის შეთანხმებული და კონტრაქტით პირობადებული. მოდი ახლა ვთქვათ, რატომ რა გართულებებს იწევს, აი რა განსხვავებაა ადრეულ დაწყებულ გაუტკივარებასა და უკვე ბოლოს დაწყებულ გაუტკივარებას შორის? აქ დიდი სერიოზული განსხვავებაა, ხო? განსხვავება ადრეულ ეპიდურალურ გაუტკივარებას და გვიან ეპიდურალურ გაუტკივარებას შორის, როდესაც გახსნილი არის საშუალო 6 სანტიმეტრამდე და 6 სანტიმეტრის შემდეგ. სადაც გვიანი ეპიდურალური გაუტკივარება ქვია. ორჯერ სამჯერ იზრდება მოსამშობიარებელი სამენ ოპერაციების რისკები, ვაკუუმ ექსტრაქციისა და მასების გამოყენების აუცილებლობა. ხანგრძლივდება უფრო მეტად მშობიარობის მეორე პერიოდი. უფრო ხშირია ნაყოფის დისტრესი გამოხატული. შესაბამისად, თუ გადაწყვეტილება მიღებული რომ გამოიყენოს ეპიდურალური გაუტკივარება, ეს უნდა გამოიყენოს თავიდანვე და არა შემდეგ. დიდი მადლობა. და მე ვფიქრობ ბატონო, მაშინ აი თქვენ წეგან უკარნახეთ ბატონ მამუკას, რომ ბურთის გამოყენება, სპეციალური სკამის გამოყენება, თქვათ კედლის გამოყენება, რომელიც ყოველთვის უნდა იყოს ოთახში, დუშის და ასე შემდეგ გამოყენება, მაშინ ალბათ დეტალურად უნდა იცოდეს მშობიარებაც და მისმა თანხმობა პირმაც, როგორ გამოიყენოს აი თითოეული ეს ნივთს, რომელიც განთავსებულია იმ თქვათ სამშობიარო ბლოკში, აქვს თავისი დანიშნულება და აი ვადების მიხედვით მშობიარობის რა პერიოდს გადის, მან უნდა იცოდეს, სად იქნება მისთვის უფრო უმტკივნეულო აი ამ პროცესის მიმდინარეობა. თუ იყავით, მე ორსულს მინდა დავუსვას შეკითხვა,
თუ იყავით ინფორმირებული ამის შესახებ თქვენ და თუ იყენებთ ამ თითოეულ ნივთს, რაც დღეისათვის სამშობიარო ბლოკში ხდება ადამიანს. კი ბატონო, ეს მაინც ინდივიდუალურია, ზოგს მაგალითად ბურთი უფრო უადვილებს, ზოგს მაგალითად არა, ყველას თავის პერიოდი აქვს. როდესაც უნდა გამოიყენო ბურთი, როდის სკამი, როდის თქვა კედელი და ასე შემდეგ. მაგალითად ერთი მდგომარეობა, ჩაკოზული მდგომარეობა ძალიან მიადვილებდა კივილებს. ვინ ესწრებოდა წინამშობიარობას შენი ახლობლებიდან? ჩემი ახლობლებიდან არა. როდის იმშობიარეთ წინამშობიარობა იყო? 4 წლის წინ. და არავინ არ დაესწრო. თვითონ უშუალო მშობიარობას არავინ და ახლა მასაა მშობიარობას მზად არის ჩემი მეუღლე რა დაესწროს. ძალიან საინტერესო შემთხვევა, იმიტომ რომ 4 წლის წინ საქართველოში უკვე იყო დაშვებული, რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყო დამსწრებიდან. მე ძალიან მწუხარ, რომ იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ყველა ორსულმა უნდა იცოდეს თავისი უფლებების შესახებაც. აი ძალიან საინტერესო თქვა სიტუაციამდე მივედით, რომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ისე, რომ მშობიარემ არ იცის მისი უფლებები. მან არ იცის, რომ მას უფლება აქვს დღეისათვის მოითხოვოს თავისი ახლობლის დასწრება მშობიარობაზე. ნამდვილად არ ვიცოდი არა. ნამდვილად არ ვიცოდი. ხო, მშობლებს თუნდაც მაგ დედას ან თქვათ და შეეძლო დასწრება. ამ დროს სადაც არ უნდა იკითხო, ნებისმიერ სამშობიარო სახლში გეუბნებიან, რომ კი, რაზეა ლაპარაკი, ჩვენ ყველას ვეუბნებით, რომ თქვენ შეგიძლიათ შემოიყვანოთ, მაგრამ რეალურად ეს ასე არ არის, იმიტომ რომ თუ გაჩერდებით ცოტა ხანი სამშობიარო სახლში, ნახავ რომ არ ესწრება. დღესაც ასე ხდება ძალიან ბევრ სამშობიარო სახლში, მაგრამ ყველა ქალმა დღეს ჩვენი გადაცემა ამას ემსახურება, სწორედ რომ უნდა იცოდეს, რომ მას აქვს უფლება მოითხოვოს ახლობელი ადამიანის დასწრება, მას აქვს ამის მოთხოვნის უფლება, მას აქვს უფლება მოითხოვოს ინდივიდუალური სამშობიარო ბლოკი და თუ ეს არ არის, მას შეუძლია საერთოდ არ ისარგებლოს ამ სამშობიარო სახლით, იმიტომ რომ ის უკვე ნიშნავს, რომ არ არის კეთილგანწყობილი დედისა და ახალშობილის მოთხოვნით ახლობელთან. ოდის მოვიხდი ჩავაჭრები, ინდივიდუალური სამშობიარო ბლოკი თუ არ არსებობს, იქ ვერც მოითხოვს პარტნიორის დასწრებას. სამშობიაროში. ხო, ერთი მეორეს არ რიცხო. ამიტომ ვიცახი, რომ როდესაც მიდის, ჩვენ თავში ვთქვით, რომ იმისათვის, რომ ქალმა სრულყოფილი ინფორმაცია მიიღოს, ის უნდა დადიოდეს მშობელთა სკოლაში. თუ არ დადის მშობელთა სკოლაში, მშობიარობის მოახლოების ჟამს მან უნდა გაიცნოს თავისი მიანი, ვისთანაც აპირებს მშობიარობას. მიანის გაცნობა ნიშნავს, რომ ის ეცნობა იმ სამედიცინო დაწესებულებას, სადაც ის აპირებს მშობიარობას. აი იქ უკვე უნდა იცოდეს, რომ მას აქვს უფლება მოითხოვოს ახლობელი ადამიანის, ანუ დამსწრე ახლობლის დასწრების უფლება, ისქნება მეუღლე, დედა თუ და თუ დედამთილი თუ ასე შემდეგ. ანუ მას ძალიან ბევრი უფლებები აქვს და ეს უფლებები გეცოდინება მაშინ, თუ შენ ამას აკვირდები, კითხულობ, იღებ ინფორმაციას და ასე შემდეგ. მე მინდა ჩვენ გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება და ბოლო გადაცემის ბოლოს მე ყოველთვის ყველა ჩემს სტუმარს ვთხოვდა, ვეუბნები, რომ მან დატოვოს რაღაც გარკვეული გზავნილი ორსულების მიმართ. და ვიდრე ამ გზავნილებამდე გადავალ, კიდე ერთი შეკითხვა მინდა ჩემ მიან კოლეგებს თავუსვა. ჩვენ ვთქვით, რომ არსებობს 4 ვიზიტი, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ეს 4 ვიზიტი საკმარისი არ არის ხოლმე უმეტეს შემთხვევებში, კი და თითქმის ყველა შემთხვევაში. აი რა მომენტია, რა სად დაუმატებდით თქვენ მართულ ორსულებს, როდის დაიბარებდით და დამატებით რას ჩაატარებდით აუცილებლად, რაც მტკიცებულებაზეა დაფუძნებული. ამი არ ლაპარაკობ, რომ ხუთახოსკოპიას ვარ გაუკეთებ, დარწმუნებული ვარ ამაში, მაგრამ აი რას გაუკეთებდით დამატებით რა ვადებზე, იმისათვის რომ ჩვენმა ორსულებმა, ჩვენმა მსმენელებმა იცოდნენ, იმისათვის რომ ბოლოში მაქსიმალურად ავიდოთ როგორც ორსულობის პერიოდის, ასევე მშობიარობის გართულებები. რა თქმა უნდა, თუ სამწუხაროდ ბიუჯეტი მიცემს საშუალებას, რომ გაზარდოს ის პაკეტი, რომელსაც ვთავაზობთ ჩვენ ორსულებს ანტენატალურ მეთვალყურებისას, რა თქმა უნდა, ეს ყველაზე კარგი იქნება ჩვენი მომავალი თაობისათვის და სრულად დაფინანსებული ანტენატალური მეთვალყურება სწორედ იმ ეტაპამდე მიგვყვანთ, რომ მშობიარობას, რომელსაც მიანის, როგორც სტატისტის მოვალეობის შემსრულებელის მეტი არაფერი აღარ დარჩება, იმიტომ რომ ჯანმრთელი ორსული შემდეგ ჯანმრთელად მშობიარობს, არანაირი ჩარევა არ ჭირდება მას. მეტად მეთვალყურება მხოლოდ. ასე რომ ორსულობის საწყის ეტაპზე, ორსულობის განმავლობაში ჩატარებული სწორი კვლევები მიუღან სწორედ სრულყოფილ ჯანმრთელ ახალშობილის დაბადებამდე. მე მაგალითად დავუმატებდი საშადრიგზების სისტემის გამოკვლევას, პირველ და მესამე ტრიმესტრში უნივერსალურ სკრინინგს საშადრიგზების სისტემის ინფექციისა, დავუმატებდი აგრეთვე ბეჭდვის სტრეპტოკოკოსის გამოკვლევას 35-37 კვირის ვადაზე. და პრინციპში რეზუს უარყოფითი სისხლის მქონე ორსულებისათვის ანტირეზუს იმუნოპროფილაქტიკის ორივე საჭირო ინექციას 22 კვირაზე და მშობიარობის შემდგომ. კი, მადლობა.
ბატონო და თქვენ რას დაამატებთ? დავამატებდით სავარაუდოდ ჰემოგლობინის შედარებით ხშირ კონტროლს. მოგეხსენებათ ორსულობის დროს ნაყოფი დიდი რაოდენობით რკინას მოიხმარს და მით უმეტეს საქართველოში ხშირად არის რკინის დეფიციტის პრობლემა და ჰემოგლობინის კონტროლი უმჯობესი იქნება შედარებით ხშირად და ასევე ფარისებური ჯირკვლის გამოკვლევას, მისი ფუნქციის შესწავლას იდეალურ შემთხვევაში ეს ორსულობამდე თუ იქნა გამოკვლეული ეს ძალიან კარგია, თუ არა უკიდურეს შემთხვევაში ორსულობის დროს ამე თუ ვიცით რომ ფარისებური ჯირკვალი არის ერთ-ერთი ის მნიშვნელოვანი ენდოკრინული ორგანო, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ორსულობის ნორმალურად წარმართვისათვის. ამავდროულად ჩვენ ვიმყოფთ ენდემურ ზონაში, სადაც იოდის დეფიციტია. ქალბატონო ლიკა, რა გზავნილს დაუტოვებდით? თუ ამ კუთხით ზოგადად ჩემი პრეროგატივა და ჩემი დანიშნულება მაინც ერთ-ერთი უმთავრესი არის ის, რომ დედებს მოუწოდო ძუძუთიკოებისკენ და ეს კიდევ ერთხელ და კიდევ მრავალჯერ გავიმეორო, რომ არ არსებობს გადი, რომელსაც რძე არ აქვს, არ არსებობს შემთხვევა, როდესაც არ დაიწყება ნორმალური ლაქტაცია, თუ ის ყვებოს ახალშობილს მოთხოვნისამებრ. ამიტომ დაუჯერებენ, რავის, ვინც საწინააღმდეგოს ეთქვის და ყოველთვის იყვენ თავიანთი შვილების ჯანმრთელობის დაცვის გარანტები და გზები. დიდი მადლობა. ბატონო და თქვენ რა გზავნილს დაუტოვებდით ჩვენს ორსულებს? ყველა ორსულს კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ მეტი ინფორმაცია მიიღოს, როგორც ორსულმა, ასევე მისმა მეუღლემ, ანუ მომავალმა მამამ, შემდგომი თავის ორსულობის მიმდინარეობისა და შემდგომი მშობიარობის შესახებ, რამე თუ ინფორმირებულობა, შიშის მოხსნა, დაძაბვის ფაქტორის მოხსნა საწინდარია ნორმალურად წარმართული ორსულობის და ასევე ბუნებრივად ნორმალურად მიმდინარე მშობიარობის, რასაც მე ვყევართ ჯანმრთელი ახალშობილის დაბადებამდე. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბევრი რამ გავიგე, ნამდვილად რაც აქამდე არ ვიცოდი და ყველას ვურჩევ, ყველა მომავალდაც რომ გაითვალისწინოთ თქვენი რჩევები. დამატებით რამე შეკითხვა ხომ არ გაქვთ? იცოდეთ რომ მშობიარობა არის ფიზიოლოგიური პროცესი, ისევე როგორც ორსულობა არ არის ქალის პათოლოგიური მდგომარეობა, არ არის ავადმყოფობა და ეს ფიზიოლოგიური პროცესია. ამ ფიზიოლოგიური პროცესის ლოგიკური დასასრული ფიზიოლოგიური აქტი მშობიარობა, რომელიც თქვენ უდიდეს ბედნიერებას, თქვენ ოჯახის გამრავლებასა და თქვენი სიხარულისა და ერის სიმრავლის საწინდარი ხდება. მეც მინდა გზავნილი დავტოვო, რადგან მე არ დავსვიშ გადაცემის მსვლელობაში შეკითხვა ორსულ მშობიარობის პერიოდში კვებასთან დაკავშირებით. რაღაც სულ ვაპირებდი რომ ეს შეკითხვა დამისვა, მაგრამ სამწუხაროდ არ დავსვეს, ძალიან მნიშვნელოვანია და მე ძალიან ხშირად ხვდება, როდესაც ვეკითხები ორსულსთან ნაკეისრალ ქალს, რომ რა მიირთვით ბოლო 24 საათის განმავლობაში. ჩვენ თქვით რომ მშობიარობა ეხლა ასეთი მიდგომაა, შეიძლება გაგრძელდეს 18 საათი და ჩვენ 18 საათი ქალი ვაჟი მშილოთ, ჩათვალოთ რომ ეს სხვა გართულება მას არ ჭირდება, შეიძლება აბსოლუტურად ხომ ეთახმებით შიმშილით გართულდეს. რომელ ძუძუთიკობაზეა ლაპარაკი, 18 და 20 საათი ნაჟიმშილარი ადამიანი არც მშობიარობისთვის ივარგებს, ენერგია არ ექნება და შემდეგ ძუძუთიკობისთვის ამას ჭირდება ხო საკვები დამეთახმებით. ამიტომ მე მინდა ჩვენ დამეთახმებიან ჩემი კოლეგები რომ დავტოვოთ აუცილებლად ამის შესახებაც ინფორმაცია, რომ თუ მიდის ფიზიოლოგიური მშობიარობა, ქალი იმყოფება დაწესებულებაში, მას შეუძლია მიიღოს ყველა უყურთ შემწვარი კარტოფილი, მოხარშული კარტოფილიც, ბრინჯიც, თავისუფლად შეუძლია ამ ტიპის საკვებით მან იკვებოს, მიირთვას არანაირ პრობლემას, ასევე შეიძლება ქათმის ბულიონი კვების დროს ერბოკვერცხი შეიძლება მიირთვას. ეს არის ის საკვები, რომელიც თავისუფლად შეიძლება მიიღოს იმ 18 საათის განმავლობაში. ასევე მე მინდა დავტოვოთ აუცილებლად ჩვენ ინფორმაცია, თუმცა კიდევ ვიმეორებ, საკაისრო კვეთას ცალკე მიეძღვნება, მაგრამ ბატონმა მამუკა ბრძანა, რომ ყველაზე ხშირი გართულება არის ის, რომ ხშირად ნაწლავები, ვთქვათ, აღარ მოქმედებენ ისე აქტიურად,
ერთ-ერთი განმაპირობებელი პირობა აგაც ის არის. თუ საკვები ვერ მიიღო, საკვები არ მიიღო, შესაბამისად იქნება გაუვალობა. და მე ძალიან ხშირად ხვდები ხოლმე სამშობიარო სახლებში, ასევე ხშირად მიყვარს, როცა წორსულს ვეკითხები მშობიარეს, რა მიირთით ბოლო 24 საათის განმავლობაში, მეუბნება სუხარი და ჩაი. და ყველგან ნახავთ სუხარი და ჩაი. ამ დროს ყველა მიან გინეკოლოგმა იცის, რომ უჯრედისით მდიდარი საკვები უნდა მიცეს საკეისრო კვეთიდან 2 საათის შემდეგ. რომ ნაწლავმა არ შეწყვიტოს მუშაობა და ეს პერისტალტიკა მუდმივად შენარჩუნებული იყოს. ეს არის ძალიან მარტივი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რჩევები დამეთანხმებით ჩემო კოლეგებო, ხომ? მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ სტუდიაში სტუმრობისთვის. მე მინდა მშვიდობიანი და ბედნიერი მშობიარობა უსურვო და არა საკეისრო კვეთა ჩვენს სტუმარ ორსულს და ვუსურვო რომ თავის მესამე შვილს მაინც თუძუ აუცილებლად თუძუთიკება გაუხარდლოს 2 წლამდე, თუნდაც დესერტის სახით. 6 თვემდე კი ეცადა რომ გამოიყენო ექსკლუზიურად. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ კიდე არაერთ ჯერ შევხვდებით ამ სტუდიაში, კიდე უფრო საინტერესო და მწვავე საკითხებზე სასაუბროთ. მადლობთ, კარგად სანდებოდეთ. დიდი მადლობა. დასრულდა კიდევ ერთი მონაკარი. ვფიქრობ ძალიან საინტერესო გადაცემა გამოვიდა და ჩვენი სტუმრებისაგან ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური ინფორმაცია მიიღეთ. მე ისღა დამრჩენია დაგემშვიდობოთ და შეგახსენოთ რომ დაელოდოთ გადაცემა მონაკარს ტელეკომპანია პულსის ეთერში ყოველ კვირა საღამოს 8 საათზე. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.